დღეს მსოფლიო დედამიწის საათს აღნიშნავს. ყოველ წელს მარტის ბოლო შაბათს ერთსა და იმავე დროს მთელ პლანეტაზე ქალაქებში გარეგანათება ითიშება. საქართველო უკვე მეხუთე წელია ღონისძიებაში იღებს მონაწილეობას და დღეს თბილისში გარეგანათება 9:30-ზე გაითიშა. ირინა კეჭაყმაძე გვერთობა დედაქალაქის ერთ-ერთი ქუჩიდან. ირინა, სადიმყოფები შენ მე როგორც ხო და ფლად ჩაბნელებული არ არის თბილისი? იერგი, ჩვენ ეს ქუჩიდან არ ვერთვები, ჩვენ ვერთვები შერატონ მეტეხი მალასიდან, სადაც აღინიშნება დედამიწის საათი და დედამიწის საათის ათვლა. საქართველოში თითქმის როგორც მსოფლიოს თითქმის ყველა წერტილში დაიწყო 9:30-დან და ხედავთ, რომ აქ არის განათება გამართული და შეკრებილი საზოგადოება ამ დღეს აღნიშნავს საათლის შუბზე. ამით ამ ჟესტით მათ უნდა უთხრათ მოსახლეობას, რომ დაზოგონ ელექტროენერგია და გაუფრთხილდნენ გარემოს. დედამიწის საათის ათვლა დასრულდება ზუსტად 9:10-ზე. გეტყვით, რომ საკმაოდ პომპეზურად ხდება ამ დღის აღნიშვნა და აქ მოწვეულ სტუმრებს მოუწიათ მწვანე ხალიჩის გავლა. აქ ყველაფერი დედამიწის ფერში არის გადაწყვეტილი, და მუსიკალურად კი საღამოს აფორმებს საქართველოს ვარსკვლავის მონაწილეები. ეს სიმბოლური დღე არ არის მხოლოდ ერთი მომენტი. ეს არის უბრალოდ იმის დაგვირგვინება, რასაც ძველი ამ ხნის განმავლობაში შეგატონი აკეთებს. ეს არის ენერგიის დაზოგვა, დედამიწის გადარჩენის სიმბოლო. და როგორმე ადამიანებს, მის თანამშრომლებს აუხსნეს, რომ თუ ცოტათი მაინც მწვანედი ცხოვრები, ამ მწვანე ცხოვრები დედამიწას შვება ექნება. ნახევრამდე ქრება, იმიტომ რომ ამ პერიოდში ყველაზე აქტიურად ხდება ელექტროენერგიის მოხმარება და ამ პერიოდში შუქის შაქრობით ადამიანები ფიქრდებიან თან, რომ ხომ არ შეიძლება უფრო ეკონომიურად მოვიხმაროთ ენერგია. ენერგიის ეკონომიურად მოხმარება დავითავად ნიშნავს ნაკლებ ზიანს გარემოზე, იმიტომ რომ ეს ყველაფერი რასაკურია გარემოსთან არის კავშირში. დედამიწის საათი მთელს მსოფლიოში ელექტროენერგიის და ზოგადად ენერგიის დაზოგვას ემსახურება. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ შესაფერისი არ იქნებოდა აქ ჩვენი დიდი ჯიპებით მოსულიყავით, რომლებსაც საკმაოდ ბევრი საწვავი სჭირდება. შევიკრიბეთ ავლაბრის მეტროსთან და იქიდან ფეხით წამოვედით. თითაც დედამიწის საათისთვის ენერგიის დაზოგვის მიმართ ჩვენი მხარდაჭერა გამოხადეთ. ჩვენ ამ აქციაში უერთდებით, ვაქრობთ სინათლეებს, არამნიშნელოვან სინათლეებს, ყველა ჩვენ სადგურზე. და ვფიქრობთ, რომ ეს ერთი საათი ძალიან მნიშვნელოვანია მთელი დედამიწისთვის. ჩვენ ყველანი დედამიწის შვილები ვართ. იმ დედამიწის, რომელმაც გამოგზარდა და ვფიქრობ, რომ ეს ერთი საათი ნამდვილად ღირს იმათ, რომ გამოგცოთ არასაჭირო ენერგია. ახალი ნათება უკვე მეორე წელი არის ოქროს სპონსორი დედამიწის საათთა მიძღვნილ ღონისძიებებს. ეს არც არის შემთხვევითი, რადგანაც ეკოლოგიური თემატიკა თანამედროვე განათლების სისტემებში ძალიან აქტუალურია. ჩვენი კომპანია ცდილობს არამხოლოდ წარმოადგინოს თანამედროვე ენერგოდამზადების სანათის საშუალებები ქართულ ბაზარზე, არამედ მაქსიმალურად პოპულარიზაცია გაუწიოს მათ და ხელმისაწვდომი გახადოს მომხმარებელთა ფართო წრისათვის. აღნიშნა საქართველოში უკვე მეხუთე წელია რაც ხდება და გეტყვით იმას, რომ ისეთი მნიშვნელოვანი შენობები, როგორიც არის ბიგბენი, ეიფელის კოშკი, ზუსტად 9:30-ზე ქრება და ეს ერთი საათის განმავლობაში არის ეს შენობები ჩამქრალი. ჩვენ ახლა ველოდებით უკვე რამდენიმე ხანში, რომ ფუფუცებზე მოხდეს შუქის ანთება და ამით დასრულდება დედამიწის საათის ათვლა. ჩაპნელებული შერატონ მეტეხი პალასიდან ირინა კეჭაყმაძე გვერთვებოდა. მოახოთიოს დედამიწა.